მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ მე როგორც ქრისტიანი, ჩემთვის, როგორც ქრისტიანისთვის ეს დღე არის ძალიან მძიმე დღე. იმიტომ რომ ადამიანის უფლებები არც იარსებებდა იმ ფორმით, რა ფორმითაც ის არსებობს დღეს, რომ არა ქრისტიანული მსოფლმხედველობა. მაგრამ მე შემიძლია, როგორც საქართველოს მოქალაქეს და როგორც რიგით ქრისტიანს, რომ ამას გავემიჯნო, მაგრამ სახელმწიფომ ამაზე პასუხისმგებლობა უნდა აიღოს. Და განცხადებები, რომ ისინი ემიჯნებიან ძალადობას, არის უბრალოდ აბსურდული და სასაცილო. აი ახლა მამწუთებშიც გავხდით მოწმე პოლიტიკოსების ტრადიციული ჰიპოკრიტიისა, რაც ძალიან ასე ვთქვათ ჩვეულებრივი მოვლენაა სამწუხაროდ საქართველოში. ანუ ისინი გმობენ ძალადობას, მაგრამ ამავე დროს წააქეზებენ ძალადობისკენ სხვას, ან შეიწყნარებენ ძალადობას, ან უფრო მეტიც მონაწილეობენ ძალადობრივ აქტებში. ლაშაბუღაძეს აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ჩვენ ნამდვილად ვიმსახურებთ უკეთეს საერო და სასულიერო, ასე ვთქვათ, მართველებს და ქართული საზოგადოების სახელით თუ შეიძლება მართლა ნუისაუბრებენ. რაც შეეხება პოლიციის დიახ, ამაზე მინდოდა მეკითხა, დიახ, იმ შეფასებას. ამაზე მინდოდა მეკითხა, რადგან დღეს უმრავლესობა ამბობს, რომ პოლიცია მოიქცა ძალიან კარგად, ესეთ ჯონდი ბაღათურიასგან და ზვია ძიძიგურისგან მოვისმენთ იგივე შეფასებები, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციები საკმაოდ მკაცრად აკრიტიკებენ დღეს პოლიციის ქმედებას. თქვენი აზრით, სადაუშვა შეცდომა პოლიციამ და შეეძლო თუ არა მას უფრო ეფექტურად ემუშავა? ძალიან დიდი უსამართლობა იქნებოდა რიგით პოლიციელებისთვის, რომ დაგვეკისრებინა სრული პასუხისმგებლობა. იმიტომ რომ ისინი აკეთებდნენ ყველაფერს, რაც შეეძლოთ, მაგრამ მათ არ ქონიათ ბრძანება, რომ გამოეყენებინათ მაგალითად სპეციალური საშუალებები, ანუ პროპორციული ძალა მოძალადეების წინააღმდეგ. ისინი არ ყოფილან აღჭურვილი სათანადოდ. შესაბამისად, პოლიციელებს, რა თქმა უნდა, ამაში ვერ დავადანაშაულებთ, მაგრამ დავადანაშაულებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელმაც დააყენა პოლიციელები დილემის წინაშე და ჩემთვის ეს გასაგები იქნებოდა, რომ არ მახსოვდეს პირველი მაინცის ცნობილი დემონსტრაცია, როცა უდანაშაულო სტუდენტები, ყოველ შემთხვევაში მათი ჩადენილი და ასე ვთქვათ სამართალ დარღვევები სასაცილოც კი არის, რომ უბრალოდ შევადაროთ ის დარღვევები დღევანდელ ძალადობას. ის სტუდენტები უბრალოდ დააკავა და სრულიად არაპროპორციული ძალა გამოიყენა ამ სტუდენტების მიმართ. მაშინ, როდესაც დღეს სრული იმუნიტეტით ასარგებლა სამღვდელოება, რომლებსაც ამ იმუნიტეტით, რა თქმა უნდა, არ უნდა ესარგებლათ. მე ქუთაისში ვეწრებოდი აქცია, სადაც დავინახე სრულიად სიმბიოზური დამოკიდებულება პოლიციელებსა და მოძალადეებს შორის და ნამდვილად არ ვაჭარბებ, როცა ვამბობ იმას, რომ პოლიცია სრულიად შეიწყნარებდა მათ შორის ქუთაისშიც ძალადობა, შეურაცხყოფას და ესე შემდეგ. სახელმწიფოს როლი ჩემთვის არის აქ ძალიან მარტივი. სახელმწიფომ უნდა ალაგმოს ძალადობა, მარტივია, აქ წერტილი უნდა დაისვას. ხოლო რაც შეეხება ეკლესიას, ეკლესია, კი ბატონო, შესთხოვოს ღმერთს, რომ მიუტოვოს ამ მოძღვრების ცოდვები დღეს, რაც ჩაიდინეს, მაგრამ ჩემთვის ეს როგორც მოქალაქისთვის არის ძალადობა, რომელიც უნდა აღიქვეს. არც ერთი მოძღვარი დღეს იქ ვინც იყო არ სარგებლობს იმუნიტეტით. მეუფე იაკობის ის საპატრიარქოს და თუ შეიძლება თამას მათ ეკისრებათ სრულიად, მათ ეკისრებათ მორალური პასუხისმგებლობა იმისთვის, რაც დღეს მოხდა. კი ბატონო, მოდით ნახოთ კადრები, სინქრონები, მათ შორის პრეზიდენტის, მეუფე იაკობის და ამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ვარ შეშფოთებული დღეს თბილისის ცენტრში განვითარებული ძალადობით. ძალადობა, როგორი მოტივითაც არ უნდა იყოს ეს განპირობებული, არ შეიძლება იყოს ქართული საზოგადოების სახე. მე ნამდვილად არ ვეთანხმები იმას, რომ დღევანდელი ძალადობა იყო რიგითი პოლიციელების რაღაც სახის მოქმედებების შედეგი და ეს მათ უნდა დაბრალდათ. საუბარი არის პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე. მთავრობა იმას, რაც ხდება, კი არ უბრალოდ კი არ უნდა ემიჯნებოდეს. მთავრობა იმიტომ ყავს ქვეყანას, რომ არ დაუშვას ძალადობის ფონის მომატება საზოგადოებაში. ძალადობის სცენების მსოფლიოსთვის ჩვენება მკვეთრად ასუსტებს ჩვენ საერთაშორისო პოზიციებს, აძლიერებს ჩვენ მტერს და წყალში გვიყრის თენი მშრომას, რომელსაც ყველანი ერთად ვეწეოდით წინა წლებში, რომ საქართველო გაგვეცნო საუკეთესო კუთხით დანარჩენი სამყაროსთვის. ყველანი ერთად უნდა დავსხეთ და მოვილაპარაკოთ, რომ ყველა საკითხი გადაწყდება კანონის ფარგლებში, ინსტიტუტების უმეშვეობით და მხოლოდ დიალოგის გზით. ყველამ ერთად უნდა ვთქვათ უარი ძალადობაზე და ქაოსის ინსპირაციაზე. დღეს გამოდიან ეს ვაჟბატონები და რაღაც ჩვენზე ლაპარაკობენ, რაღაცა ცოტა ჭკვიანად იყვნენ და არ შევეშალოთ.
იმ ხალხი არ შევეშალოთ, ვინც პასუხს არ მოთხოს. პარპაშის დრო. უნდა დამთავრდეს. მაგათი პარპაშის დრო. ჩვენ ვერანაირ უცხოეთი ვერ გვაიძულებს, რომ მაგათ დავემონოთ და ეხა მაგათ ასეთ რაღაცებს უყუროთ ხან. არც ვიცი რა, რას უწოდებდნენ დღევანდელ აქციას. ხან მაგის ხარდაჭერები გამოვიდნენ, თვითონ-თვითონ არ ჩანდნენ. რას უშვებოდნენ, სიხეებში აუპატიურებდნენ და ვიზე გამოდიან დღეს, ვიზე ამბობენ, რომ მოძალადეები ვართ. ბიზნესებს ართმევდნენ, კანონს ყოველდღე ცვლიდნენ. ცოტა ვაჟკაცურად დახვედრათ უნდა, დახვდებით ჩვენ ვაჟკაცურად. არავის არ ვემუქრებით, მან ჭკვიანად იყონ მართლაც. ერთხელაც იქნება, ერი არ აპატიებს. ჩვენ ვემიჯნებით ძალადობას, მაგრამ არ შეიძლება ამისი პროპაგანდა. ადამიანი შეიძლება ჩავარდეს ცოდვაში. უნდა იწყოს, რომ საერთოდ ეს არის ცოდვა. ვერავითარი რელიგია ვერ დაუჭერს მხარს ამ ცოდვას. ეს უნდა ვიცოდოთ ჩვენ, რომ ეს არის ცოდვა. მაგრამ ამავე დროს შეგვიძლია გამოხატოთ ჩვენი გულის ტკივილი, მაგრამ არ ჩავერიოთ პირად ცხოვრებაში. ბატონო, ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით შემოგერდა სერგო რატიანი დაქტოვა ლაშა ბუღაძემ. თამარ, მინდა კითხოთ, იგზნობა თუ არა განსხვავება პატრიარქისა და მეუფე იაკობის გამოსვლაში და მათ დღევანდელ განცხადებებში? და როგორ კომენტარს გაუკეთებდით მეუფე იაკობის განცხადებებს, რომ შეგვიძლია ვაჟკაცურად დავხვდეთ, ცოტა ჭკვიანად იყვნენ, რაღაც მუქარის ტონი აშკარად იგრძნობოდა ამ გამოსვლაში? ამ გამონათქვამების კვალიფიკაცია შეიძლება ცალსახად როგორც ძალადობისკენ წაქესებად. ძალიან მარტივია ეს. არავინ არ სარგებლობს იმუნიტეტით. ყველა მოძღვარი, რომელიც დღეს იმ აქციაზე იმყოფებოდა და ჩადიოდა ძალადობრივ აქტებს, მათ უნდა დაეკისრო ცისკლის სამართლებრივი პასუხისგებლობა სიძულვილით მოტივირებული ძალადობისაკენ წაქეზებისათვის და ასევე ამ ძალადობაში მონაწილეობისათვის. ეს არის უმარტივესი. რაც შეეხება იმას, რასაც მეუფე ბრძანებს, ძალიან დიდი გულის ტკივილით უნდა აღნიშნო ის, რომ მე როგორც მოქალაქეს არ მიმიწვდებოდა ხელი ციხეებზე, მე არ მქონდა უფლება შევსულიყავი ციხეებში და მე არ მაბარებდნენ ახსარებას ადამიანები, რომლებსაც აუპატიურებდნენ და ღირსებას ულახავდნენ. მათ ჰქონდათ ხელმისაწვდომობა და მე არ მინახავს ასეთი ორგანიზებული აქცია სასულიერო ლიდერების მიერ ადამიანების ღირსების შელახვის ფაქტებზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როდესაც ასეთ განცხადებებს აკეთებენ, ვთხოვ უბრალოდ მათ, რომ დაუფიქრნენ, რას ამბობენ და ნუ ატკენენ გულს იმ ათასობით ადამიანების ოჯახებს, რომელთა ოჯახის წევრებიც იყვნენ წამების მსხვერპლი ციხეებში. რაც შეეხება იმას, რომ ეს არის უცხოეთიდან თავსმოხვეული და საქართველოს პრეზიდენტიც საუბრობდა საერთაშორისო იმიჯზე, რომელსაც სამწუხაროდ არც მისი მთავრობა არ უფრთხილდებოდა, რომ მას ჰქონდეს დღეს მორალური უფლება ამაზე საუბრისა. კი ბატონო, მე მოგიყვანთ ბევრ მაგალითს, როდესაც ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ ზუსტად ესეთ საქმეებზე, რაც დღეს თბილისში ხდებოდა, უკვე გამოიტანა გადაწყვეტილება და თქვა, რომ ეს იყო ჩარევა ადამიანების შეკრებისა და მანიფესტაციებისა და გამოხატვის თავისუფლებაში, ასევე დისკრიმინაციის აკრძალვის სტანდარტი დაირღვა და ესე შემდეგ. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას ან სასულიერო ლიდერებისთვის, ან საქართველოს მოსახლეობისთვის? ჰომოსექსუალები არ იბადებიან მხოლოდ ევროპაში და დასავლურ ქვეყნებში. ჰომოსექსუალები იბადებიან ყველგან. ხოლო ის ქვეყნები, რომლებიც ამბობენ, რომ ჰომოსექსუალები არ ყავთ, ის ქვეყნები უბრალოდ ხოცავენ მათ. თუ ჩვენ არ გვინდა ევროპა, მაშინ რა გვინდა? გვინდა ირანი, სადაც ჰომოსექსუალებს მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ჰომოსექსუალები არიან, ჩამოახრჩობენ და საუდის არაბეთი, სადაც მათ თავს კვეთენ? კი ბატონო, ეს არის არჩევანი. მაგრამ არჩევანს საბედნიეროდ არაკეთებს მხოლოდ უმრავლესობა. და ჯერ კიდევ საკითხავია, აქვს თუ არა ამ ხალხს, რომელიც ძალადობის პროპაგანდას ეწევა, უმრავლესობის სახელით საუბრის უფლება. რაც შეეხება, კიდევ ერთი საკითხი მინდოდა ეკარო, დიახ, ხსენები და
ის ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები რომ გამოდიოდნენ, საუბრობდნენ პროპაგანდის შესახებ და ეხა ეს მინდოდა სწორედ მეკითხა, იმიტომ რომ გამოუყოთ ადგილი თითქოს კეთროვნები არიან. Tamar, I started this window that make it high mitom Ramodit Swanaira Chevhedo, Tavidan Sasadavits Kasaubari, Adamianevis im Nazils, Romlevits, Marlets Uhane, Shiniat, Rom Shades Labour Propagandism, Swablegartes Matishwili. I essay Urebenam Sakits, Shalebat Tebian, Shades Labaritian, Propagandit, the Pros, the Esararis, Dava, the Bimpecturi, and Romel Segada, this Shehebit to the Propagandit Magramat Jared, Amitom. ეს ადამიანები შესაძლოა ამ ადამიანებს კარგად უნდა ავუხსნათ რასთან გვაქვს საქმე. Რა კეთდება ამ მიმართულებით და ეხლა მაინც ავხსნათ არ შეიძლება თუ არა პროპაგანდის მსხვერპლი გახდეს ვინმე. Და პროპაგანდის შედეგად ის გახდეს მან შეიცვალოს სექსუალური იდენტობა. Absolutely. Sanam es martla zalyan kargi kitkhva, sanam mam kitkhos gavtsem pasukhs imas vitqodi rom tsalke gamoqopa adgilebis homoseksualebistvis da ragats getoebis shekhna es ar aris namdilots legitimuri chareva da zalyan აღმაშფოთებელია რომ ამაზე ხმამაღლა საუბრობენ პოლიტიკოსები. თუმცა მათ ის ისწავლეს რომ შეურაცხყოფელი სიტყვები პირდაპირ ეთერში არ უნდა თქვან. ეს მაინც როგორც ჩანს პროგრესია. Ჩვენ ყველა ვართ დაბადებით თავისუფალი და დაბადებით თანასწორი. თანასწორობას ჩვენ არ გვანიჭებს არც ერთი სახელმწიფო ან რელიგიური ლიდერი. Ჩვენ დავიბადეთ ასეთად. Ეს არის ჩვენი თანასწორობის უფლება. Ეს არის ჰომოსექსუალების უფლება. Დიახ, კი ბატონო. Დღეს საქართველოს სახელმწიფომ და ეკლესიამ რაც წაართვა ჰომოსექსუალებს დღეს დღევანდელი აქციით, ეს იყო მათი უფლება, კონდეთ უფლებები. Ზედმეტია საუბარი სხვა უფლებების რეალიზება როგორ ხდება ამ ადამიანებისთვის, ჩვენ მათ წავართვით უფლებების ქონის უფლება, იმიტომ რომ ჩვენ მათ წავართვით თანასწორობა. Და ეს აქტი, და თუ ეს ხალხი არ დაისაჯა სათანადოდ, უნდა შეფასდეს როგორც პირდაპირი დისკრიმინაცია ამ ადამიანებისა. Რა შეეხება იმას, პროპაგანდა შესაძლებელი არის თუ არა. Მაგალითად, ეკა მე და თქვენ ვართ ქალები. Შეიძლება მოვახდინოთ იმის პროპაგანდა, რომ ვართ ქალები? Შეიძლება იმის პროპაგანდა გააკეთო, რაც ხარ? რა თქმა უნდა, ეს არის შეუძლებელი. Მაგრამ შუა საუკუნეებში ეს იყო შესაძლებელი. Შეიძლებოდა მხოლოდ იმიტომ, რომ ქალი იყავი, კოცონზე დაეწერ ვიღაცას, ხო? Მაგრამ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ არ ვართ შუა საუკუნეებში, ან ყოველ შემთხვევაში გვინდა, რომ არ ვიყოთ შუა საუკუნეებში. Და შესაბამისად, მე მინდა დავარწმუნონ ყველა დედა, რომ არ ხდება არაფრის პროპაგანდა. Შეუძლებელია პროპაგანდა მოხდეს. თქვენი შვილი იბადება ასეთად. Და თქვენი შვილი, რომელსაც თქვენ იცავთ გეი აღლუმისგან, რომელიც არასოდეს არ ჩატარებულა და მე მგონი დიდი ხანი არც არავინ აპირებს ჩატარებას. Ამ დროს შეიძლება იტანჯება თავისი ორიენტაციის გამო და თქვენ ვერც გიმხელთ თავის გრძნობებს. Შეიძლება ამ ძალადობის ხერფლი არ მოჩდეს. ორგანიზაცია არის ესეთი ქალთა ინიციატივების. Აბსოლუტურად. ეს არასამთავრობო ორგანიზაცია ამბობს იმას, რომ 65% გამოკითხული ჰომოსექსუალებისა ამბობს იმას, რომ საკუთარ დედას ვერ უმხელს თავის გრძნობებს. Და მე ვფიქრობ, რომ ყველა ქრისტიანი, ყველა უბრალოდ ადამიანი და ყველა დედა კარგად უნდა დაფიქრდეს, როცა საკუთარ შვილებს იცავს ეგრო წოდებული პროპაგანდისგან, რეალურად ხომ არ ძალადობს, ხომ არ ამცირებს კიდევ უფრო და კიდევ უფრო ხო არ ჩაგრავს საკუთარ შვილს. ეს არის ჩემი პასუხი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. Tamar Gurchiani იყო ჩვენთან ერთად. Დიდი მადლობა, Tamar.